Tati, ai Tati, ai iau, și harulit cu zahianom. Ai Titi, ai Tati, ai iau, și harulit cu zahianom. Lexe mi dazra baby, ascuți el asam baby. Cartolos la măsteps dau hatau, ata sperit man crebit. Pita mă șep simrerit, utua la virit sorbit. Da dedic orum visauri, cargat meșe namas credebim. Thank you.
Ciao,
Thank you.
რამდენი სამშობლო შეიძლება ჰქონდეს ადამიანს? ერთი. და მას? მას საქართველო ქვია. რა შეგვიძლია, რა შეგიძლიათ ვიცხოთ ჩვენი ულამაზეს საქართველოს შესახებ? ზოგან? ზოგან იმ ზოგან ზოგანაც ქვიარი ასეთ ქვეყანა საქართველოს ქვია. ერი კუადი კუადი სტუმას ფრის კასაც ქვია. აი ასეთ ქვეყანა საქართველოს ქვია. მის დიდების ამბავს აუკვირეთ. ბავშვებო, გავიხსენოთ საქართველოს კუთხეები. ქართლი, იმერეთი, გურია და სამეგრელო ყველა ჩვენი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. მოდი მივუსვათ ლამაზი სიმღერა ჩვენ სამშობლოს. მუზეუმი და გალერეა. ქუთაისოს სიყვარული
თუა ქალაქო ქუთაისზე პოეზიის ქალაქო რა ვიცით ქართული ანბანის შესახებ მე ვიცი რომ ქართული ანბანი ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოში 14 ანბანს შორის ის ყველაზე სრულყოფილი ანბანია და მე ვამაყობ ამით რას ადარებენ ქართულ ენას ქართული ენა ეგმეთების ენა ქართული ენა სოფიას მეორე ჩაოცება ქართული მათო ენა ქართული ქართველთმელა მეტია ბედიც ენა ძველოა იმოდენა ვის შექმნა ქართული დამწერლობა გერი მეფე ხანბალადმა ბედა ენა შეადგინა ეკო გოგებაშვილმა ყველა მისი ბოტნობა დამდიგებული ხასიათი საერთოდ პატარებჩება დარიგება სწორედ იქნება ჩვენი მეგობრული აბა მოდი მიულოდ ჩვენ დედაენას ლამაზი სიმღერა Thank you.
გავიყოფით ორ გუნდად და ვითამაშებთ თამაშს ყველაზე ჭრიალი. ერთ გუნდს უკეთვალილებ მე, მეორე გუნდს უკეთვალილებ ნინო მასალა. აბა ჩემო ნამაზე, ავი წავა გუშინ. აბა ჩემო. აბა ყურადღება, შენ და გავიმართე. აბა ნახოთ როგორ არის. რამდენი წლის ვიყავით, როდესაც პირველად მოხდით საბავშვო? წელიწადის რა დროს იწყება ბაღი? შემოდგომა. ხამომითვალეთ წელიწადის დროებს. გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა, ზამთარი. რამდენი თვია წელიწადში? 12. როგორი ამინდები იცი შემოდგომაზე? წვიმიანი, თოვლიანი, ძვირიანი, ძვირიანი. რას ამზადებენ ყურძვისგან? ღვინოს, ცაცხალას, ცურცხალას. რომელ ქუჩაზე მდებარეობს ჩვენი საბავშვო ბაღი? 23. თაბუკაშვილის 185-ში. და რა ნომერია ჩვენი ფილიალი? 21. ჩამომითვალეთ კვირის დღეები. ორშაბათი, შაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი და კვირა. რამდენი დღე სწავლობთ და რამდენი დღე ვისვენებთ? ორი დღე ვისვენებ, ხუთი დღე სწავლობ. დამიმართლეთ სიტყვა ბაღი. ბაღი. თოჯინა. თოჯინა. ერთმართლიანი სიტყვა მითხარი. ძე. ძე. ხო, ძე. მიიღე მოწერილი სახე ლილე. ლუჩი დაბრაზებული. იზა გაოცებული. ვიკუნა გახარებული. რა ნომერზე კრიბა ბრეკად საგანგაშო მდგომარეობის დროს? 12. რამდენი ფერი აქვს შუქნიშას? 3. 3. ვინ გადადის ზებრა გადასასვლელზე? პოლიციამდე. რა ქვია ადამიანს, რომელიც წესრიგს იცავს? პოლიცია. რა ქვია კბილის ექიმს? სტომატოლოგი. რა ქვია ბავშვთა ექიმს? პედიატრი. რა ქვია ადამიანს, რომელიც ეზოს ალაგებს? მეზობელი. საქმეშოვს ბიბლიოთეკარი. ბიბლიოთეკაში. როდის აღნიშნავთ დედაინის დღეს? 22 აპრილს. და როდის აღნიშნავთ დედაინის დღეს? 15 აპრილს. ლილე, დამიქვალი 10-მდე. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. მირზა, დამიქვალი 10-დან უკუთვნის. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 0. ლილიანა, დამითვალე 20-მდე 2-ის ბიჭით. 2 4 6 8 10 12 14 16 17 18 20. სოროდან იჭიდება კურდღელი, მას აქვს ორი ყური. მეორე სოროდან იჭიდება მეორე კურდღელი, მასაც ორი ყური აქვს. ორივეს ერთად რამდენი ყური? ორი. ხერხი ჯობია ხონესა? თუ გასი მოიგონებს. ოჩა, კარგი ბავშვები ხართ. როგორი სიტყვა გითხარით? ჯადოსნული. გადავიწყდეთ კიდე მასალებს. საბავშვო მოერთაშოთ. და ჩვენ სამშობლოს. საქართველო. საქართველოს დედაქალაქი. თბილისი. ჩვენ რომელ ქალაქში ცხოვრობთ, გაბრიელი? ქუთაისში. ქუთაისში. რამდენი ჯვრისგან შედგება ჩვენი დროშა? 5. 5. ემილი, ფერები ჩვენი დროშის? წითელი და თეთრი. თეთრი. ვინ შექმნა ქართული დამწერლობა? ბერის მეფე ფანბავაძმა. რომელია ჩვენი მშობლიური ენა? ქართული. ქართული. რამდენი ასოფგერა გვაქვს ქართულში? 23. ხმოვანი რამდენია? ემი, 5. თანხმოვანი? 28. ბავშვებო, ვინ წერს ლექსებს? პოეტი. ზღაპრებს? მსხვერპლია. ვინ ხატავს? ხატვარი. როდის აღინიშნება ბავშვებო ახალი წელი? პირველ? პირველია. სწორია. რა ქვია ადამიანს, რომელიც ახალი წლის ღამეს ნაძვის ქვეშ ვიტოვებს საჩუქრს? ხოვლის ბაღი. ხოვლის
ბაბუ. ბავშვებო, დამისახელეთ საპირისპირო მნიშვნელობის სიტყვები. მაღალი, დაბალი, უკან. მარჯვნივ, მარცხნივ. სწორია. დიდი, პატარა. ბავშვებო, გავიცანოთ ენის გასატეხები. შავი, შაშვი, შარი, ვიდეო და შარა, შაშა. აბლაბუდა. აბლაბუდა. ობობა, გაბლანდულა. ბავშვებო, საუკეთესოები ხართ. როგორი სიტყვა გამოვიყენე? ჯადოს. ჯადოს. ხო, ჩიური შეგვაფასოს. ჯერ პირველი ჯგუფი. როგორიც ახლა ჩემი ჯგუფის. ახლა მეორე. იგი მაგრამ დაგვრობა ხო, მაგრამ ვინცეს მუსიკალურ ნაწარმოებს? მაპასილო. რამდენი მუსიკალური გასაღები აქვს? ორი. რომელი და რომელი? ხუთი. რომელი და რომელი გასაღები? პირველი, მეორე. ბანის გასაღები და? მეორე. პიანოს გასაღები. როგორი პიანოსთვის გამოიყენებს პიანოს გასაღებს? დიდი პიანოს. მაღალი პიანოსთვის. ბანის გასაღებს როგორი გასაღები ნოტების დაბალისთვის? რამდენი სამოტო ხაზი გვაქვს? პირველი, მეორე, მესამე. რამდენი გამოვიდა? ხუთი. აი ხუთ ესეთი კითხვა, ინსტრუმენტ რომელსაც ჩვენ უკრავთ და მღერივართ რა ქვია? ფორტეპიანო. კარგი. მოდით ახლა ჩვენ მაყურებელს და მსმენელს მოასმენინოთ ერთი მუსიკალური რიტმული ნომერი. Thank you.
ასეთი გამოვიყენეთ, გახება. 2 4 5 6 7 8 9 10 ფერების სამი სახელი? ჩიჩი, ვარდის ფერი ყარა. და რა გამოიმართვა? მე I can't.
Thank you.
გასცენ და გამთიანდე და მოდით გზა დაულოცოთ სკოლისკენ ნება. Bye.
ფასეგო. მოგესალმები, ჩემო ძმ ფასეგო. პირველ რიგში წარმატებები მინდა, ეს იყო ჩემო ლამაზება. ბედნიერების გზით გეობა. თქვენი ახალი ეტაპი დაიწყო ცხოვრების და ვისურვებ ყოველივე საუკეთესოს. წარმატებები ქონოდეთ ხელი ცხოვრების მანძილზე და ახარეთ საკუთარი მშობლები, გვიამაყოს ჩვენს თქვენი მომავალი. მადლობა უღმესი გუბის ხელმძღვანელს, მაია მასწავლებელს, ნინოს, დამხმარეებს, ნონას, მადონა მასწავლებელს, სოფო მასწავლებელს და ყველაზე დიდი მადლობა მინდა მშობლებო თქვენ მოგეხარით ამ ჩართულობისთვის. ამ ყოველდღე ვგრძნობ და ყოველწამ ვგრძნობ თქვენ მხარდაჭერას და თქვენ გვერდით ხომას ჯგუფის მიმართ ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები ჩამომეშვებო. გვიამაყოს თქვენი მომავალი. კიდევ ერთი ნიჭიერი და განათლებული თაობა ეშიდობა მინდა დაგილოცოთ ეს ლამაზი გზა, რომლის ასვლასაც ადასაც თქვენ აწილაიცხებთ. იყოს წარმატებული თქვენი მომავალი, ბედნიერი, გახარებული იყავით სულ და გისურვებთ, რომ თავზე მეტად შეეყარეთ წიგნი, ისწავლეთ, განათლებულები ყოფილიყავით, წიგნიერები ყოფილიყავით და განხარეთ თქვენი სამშობლო, თქვენი მშობლები და ჩვენ რაზმა და ჩვენი საბავშვო ბაღი. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მთელ პედაგოგიურ გუნდს, რომელიც ამბავშვებთან მუშაობდი. მაია მასწავლებელო, ნინო მასწავლებელო, სოფო, მადონა მასწავლებელო, ნონა, არ გამოჩესწინე და დიდი მადლობა მშობლებო ასეთი აგრეთ ასეთი არის მგელობიანი შვილების გაზრდის. და მადლობა მშობლებს, მთელი ამდენწლიანი თანამშრომლობისთვის. თქვენი ლამაზი შვილები მიყავთ დალოცულები, ბედნიერები და ყველაფერი საუკეთესო თქვენი. უფლის წყალობა ქონოდეთ შემო ლამაზებო. დაიხსნით. მადლობა ყველამდელი დღისთვის. მადლობა თქვენ და მშობლებს გვაქვს პატარა სიურპრიზი თქვენთვის და მადლობას ესე მოგ ფონოგრამა, მაესტრო.
more time around the side, take a blue. My bestie and your bestie sit down by the fire. Your bestie says you want my tears, so can you make these words go higher? Talking about hey now, hey now, hey now, hey now.
მადლობა ხალხო.